Эмджим, радкомда капитализм разрез განვითარების მხარდაჭერას აგრძელებს და ერთ-ერთი მთავარი ამუშავებელი წერტილი სწორედ საფონდო ბირჟაა. მისი ყოველკვირეული ტრადიციული მიმოხილვა ახლა როგორც დაგხვდით ლევან თაღიაშვილი გვერდება. ლევან გისმენთ. Როგორც საქართველოს საფონდო ბირჟის ოფიციალური ვებგვერდიდან ვიგებთ, არასაბჭო გარიგებების დროს ლარში საქციო საზოგადოება სარაჯიშვილის 1520 აქცია გასხვის და თითოეული მათგანი საშუალო შეწონილი ფასი 1900 ლარი იყო, შესაბამისად გარიგების ჯამური ღირებულება 16080 ლარი გახლდათ. Дедихания ларши гаригеба арконია და სარაჯიშვილიც საკმაოდ იშვიათად ხდება ჩვენს მიმოხილვაში, თუმცა ეს კვირა განსხვავებული გამოდგა. ტბისი ბანკის მიერ განთავსებული ობლიგაციები უკვე ამოიქოქა და ეჭვმაქვს მომავალ კვირებში ხშირად მოგვიწევს ჩვენს მიმოხილვაში მისი მოხსენიება. ბანკის 1000 ობლიგაცია გასხვისა და გამომდინარე იქიდან რომ თითოეული მათგანის ფასი 1003 ლარი იყო, გარიგების ჯამურმა ღირებულებამ 1.3713 ლარი შეადგინა. თუმცა იყო სხვა აქტივობებიც, მაგალითად ჩეპეს საქართველოს სალიზინგო კომპანიის 263 ფასიანი ქაღალდი გასხვის და ჯამური ღირებულებით 269000 ლარი. ასე რომ რაოდენობა არა, მაგრამ რიცხვები ბოლო პერიოდში ურიგო ნამდვილად არ გვაქვს. Გადავიდეთ ლონდონში, სადაც 4 ქართული კომპანია დალისტული გასულ კვირას საქართველოს ბანკის 271000 აქციაზე მეტი გასხვის და 4.3 მილიონ ფუნტად, ჯორჯია კაპიტალის ტრადიციულად ყველაზე მეტი 495000 აქცია 5 მილიონ ფუნტად, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის სამწუხაროდ მხოლოდ 10682 აქცია, ტბისი ბანკის 113000 ფასიან ქაღალდზე მეტი გასხვის და 1.7 მილიონად. რაც შეეხება კომპანიების ღირებულებას, საქართველოს ბანკის საბაზრო კაპიტალიზაცია ბოლო მონაცემებით 793 მილიონი ფუნტია, ჯორჯია კაპიტალი 365 მილიონი ღირს, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი 308 მილიონადაა შეფასებული, ტბისი ბანკის ღირებულება კი 842 მილიონია. დაუბრუნდეთ საქართველოში, ბირჟის ინდექსი GSX-ი დიდი ხანია უკვე 140.5 პუნქტია და ის არ შეცვლილა ამჟამადაც. რაც შეეხება საბაზრო კაპიტალიზაციას, ამ შემთხვევაშიც რამდენიმე თვეა უკვე ერთი და იგივე რიცხვების გახმოვანება გვიწევს. ბირჟის ოფიციალური ვებგვერდის მიხედვით, ბირჟის კაპიტალიზაცია 1.941 მილიონი ლარია.